მდინარე გადაადგილებებს და რა შეიცვლება ან შეიცვლება თუ არა რამე ქართულ პოლიტიკაში რესპუბლიკელი მინისტრების პირობებში. როგორია რესპუბლიკელების პროგნოზები რიგი სამიტის წინ და ევროკავშირთან ასოცირების პროცესში? სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრებ ჩვენ დღეს ჩვენი გადაცემის პირველ ბლოკში. ჩვენი სტუმარი კი იქნება ქაბოტონი ხათუნასამნიძე, რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, თბილისის საკრებულოს წევრი. მოგესალმებით საღამოშვიდობის ქაბოტონი ხათუნა, პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Და პირველი კითხვა ბუნებრივია, შეფასებები ჩვენ ამ დღეების მანძილზე მოვისმინეთ, მათ შორის ჩვენ სტუდიაში მოვისმინეთ თითქმის ყველა პოლიტიკური ძალის შეფასება მიმდინარე პროცესების გარდა რესპუბლიკელებისა. დღეს საშუალება გვაქვს მოვისმინოთ რესპუბლიკელების ხედვაც იმასთან დაკავშირებით, თუ რა გადაადგილებები ხდება საქართველოს მთავრობაში, რა კონტექსტში და რატომ. პირველ რიგში შეფასება თქვენი, როგორც ვიცით, ახალ კაბინეტში სამი შეცვლილი მინისტრიდან ორი იქნება რესპუბლიკელი. რატომ რესპუბლიკელი? რა არის თქვენი აზრით მთავარი მოტივაცია ამ ცვლილების? საღამოშვიდობისა, მადლობთ მოწვევისთვის. კი, ეს დღეს ყველაზე აქტუალური თემაა და უამრავი კითხვა ისმის ამასთან დაკავშირებით, რატომ მოხდა ის, რომ ნდობა ჭირდება უკვე მთავრობას, აღმასრულებელ ხელისუფლებას. ამ გამოიწვია ეს ცვლილები, რა მოლოდინები უნდა გქონდეს და ყველაზე მთავარი კითხვა, რაც მე მესმის ხშირად, როგორც პარტიის თავმჯდომარეს, რატომ რესპუბლიკელები და როგორ წარიმართა მოლაპარაკებები. რა თქმა უნდა, ბევრი საკითხია მოლაპარაკებების, ეს არის პოლიტიკა, პოლიტიკური პროცესია და არის დახურული საკითხები, რომელზეც საჯაროდ საუბარი რთულია ან არ შეიძლება, მაგრამ არის შედეგები, ამ პროცესის შედეგი, რაც მივიღეთ, ეს არის სამი ახალი მინისტრი, ამათგან ორი რესპუბლიკელი და ეს ყველასთვის ცნობილია. და ყველა, რა თქმა უნდა, თავისთვის აკეთებს პროგნოზებს, აკეთებს, ყველას აქვს მოლოდინი და ჩვენც, ჩვენი მხრივ, რა თქმა უნდა, გვაქვს ჩვენი მოლოდინები, როგორც პარტიას. ჩვენთვის ეს ცვლილებები და რესპუბლიკელების წარმოდგენა უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებაში სამი მინისტრით არის, რა თქმა უნდა, წარმატება ერთის მხრივ იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ პასუხისმგებლობა ავიღეთ, ეს არის კოალიციის გაძლიერების კუთხე, წინ გადადგმული ნაბიჯი ერთის მხრივ, მეორის მხრივ კოალიციის კოალიციურობისკენ გადადგმული ნაბიჯი. ვიცით, რომ დღეს ხელისუფლებაში არის კოალიცია, რომელშიც შედის ხუთი სხვადასხვა პარტია, სხვადასხვა შეხედულების, სხვადასხვა იდეოლოგიის. ჩვენ ვართ პარტნიორები და პასუხისმგებლობა ავიღეთ 2012 წლიდან, რომ ერთად ვმართოთ ქვეყანა. ამ პასუხისმგებლობას უძღვება კოალიცია, ვფიქრობ, წარმატებულად, რა თქმა უნდა, მას ახლავს მთელი რიგი პრობლემების და გამოწვევების, ეს ბუნებრივია, მაგრამ ასეთი ტიპის ცვლილებების დროს, როდესაც ეს ძალიან ოპერატიულ პროცესში, ცოტა მოკლე პერიოდში საჭირო იყო ამ ცვლილებების განხორციელება, ვფიქრობ, კოალიციამ ძალიან წარმატებულად გაართვა ამ გამოწვევას თავი. სწრაფადვე მიიღო პრემიერმა გადაწყვეტილება, მას ჰქონდა უფრო მეტი დრო, მაგრამ ძალიან სწრაფად ამ მოლაპარაკებების ფონზე, რა მოლაპარაკებების მიმდინარეობდა კოალიციის პარტნიორებსა და პრემიერ-მინისტრებს, რის შედეგად დაწყვეტილებიდან ვითარი ალბათ მივიღებთ ახალ მთავრობას. ჩვენ გვყავს დღეს ახალი მთავრობა, სწირდება ნდობა, ეს არის პროცედურული საკითხები, რაზეც ასევე უამრავი შეკითხვა გაჩნდა სამწუხაროდ და ბევრი განმარტებას გაკეთდა, რითაც მივიღეთ უკვე თითქმის ყველაფერზე კაფე პასუხი. დარწმუნებული ვარ, ეს გამოწვევა, რასაც გაუმკლავდა დღეს კოალიცია, წარმატებული იქნება მომავალშიც. მე მათ შემიძლია თქვა ჩემი მხრიდან, ორი ძალიან წარმატებული პოლიტიკოსი, ორი ლიდერი რესპუბლიკური პარტიიდან, რომლებიც იყვნენ წარმატებული პოლიტიკოსები და წარმატებულები თავიანთ დარგში, პარლამენტში ძალიან წარმატებული ორი კომიტეტის თავმჯდომარე, დღეს უკვე რესპუბლიკური პარტიას ყავს აღმასრულებელ ხელისუფლებაში, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ მეტი პასუხისმგებლობა ავიღეთ უკვე დღეს აღმასრულებელ ხელისუფლებაში. გასაგები. გავთვალოთ, თქვენ ბრძანეთ, რომ ხელისუფლება არის კოალიციური და კოალიციურობის გამოხატულების გაზრდა იყო რესპუბლიკელების კიდევ ორი რესპუბლიკელი მინისტრის წარმოდგენა მთავრობაში. თუმცა კოალიცია არის ხუთი სუბიექტიანი და შესაბამისად საზოგადოებას მაინც აქვს კითხვა, რატომ მაინც რესპუბლიკელები და არა დაუშვათ სხვა რომელიმე სუბიექტის წარმოდგენელი? პოლიტიკური ლოგიკა, მაგალითად, არ ვიცი, ჩვენ სტუდიაში რამდენიმე დღის წინ ბატონმა გიორგი ვოლსკი ბრძანა, რომ მაგალითად თავდაცვის სამინისტროში არის გარკვეული ნაკლებობა საგარეო პოლიტიკური ხედვების და ამიტომ შეიძლება შეირჩეს, მაშინ ჯერ კიდევ ვარაუდის დონეზე იყო ეს საკითხი, თინა ხიდაშელის კანდიდატურა. ანუ რატომ მაინც და მაინც რესპუბლიკელები? ეს კითხვა, მე ვფიქრობ, მაინც საჭიროებს დამატებით ახსნა საზოგადოებისთვის. კი, ამ კითხვაზე დრო
ვისაუბროთ პასუხი რომ გავცეთ დღეს რატომ მოხდა ესე რატომ რესპუბლიკელები გუშინ რავითარება იყო მომავალში რავითარებას უნდა ველოდოთ თქვენ უნდა გადავხედოთ კოალიციის შექმნის ამ მოკლე ისტორიას დიდი დრო არ არის გასული გახსოვთ ალბათ რომ კოალიციის დაფუძნების დროს ბიძინა ივანიშვილი რომელიც იყო კოალიციის დამფუძნებელი და ლიდერი კოალიციის მან პირველ პარტნიორებად დაასახელა რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები მან ეს განცხადი გააკეთა შემდეგ საბოლოოდ კოალიცია ჩამოყალიბდა 6 სუბიექტი და 6 პარტია იყო კოალიციაში. მაშინდელი ვითარება გახსოვს რესპუბლიკელებს ყავდა პირველი შემადგენლობა ის იყო პირველი ერთი რესპუბლიკელი მინისტრი პატა ზაქარიაშვილი მაგრამ თავისუფალ დემოკრატებს ყავდათ უფრო მეტი წარმომადგენლობა აღმასრულებელ ხელისუფლებაში თუმცა იყო მეორე თვალსაზრისით საკანონმდებლო ორგანოში საკანონმდებლო შტოში რესპუბლიკელებს უფრო ძლიერი წარმომადგენლობა უფრო მეტი უფრო დიდი შემადგენლობა. ასე ვთქვათ, მაშინ ამ კოალიციური მოლაპარაკებების დროს, რა თქმა უნდა, კოალიციურმა პარტნიორმა ამ მოლაპარაკებებით მიიღო გადაწყვეტილება, ვინც ატყობილიყო რა შემადგენლობით წარმოდგენილი კოალიციური ხელისუფლების დროს აღმასრულებელ თუ საკანონმდებლო ორგანოში. ჩვენ თუ გახსოვთ რესპუბლიკელები მალევე გავაკეთეთ განცხადება, ამაზე ყოველთვის საუბრობდით კოალიციის შიგნით, რომ კოალიციური ხელისუფლება მართლობა ნიშნავს კოალიციურობას ყველა დონეზე. დღეს დღევანდელი გადაწყვეტილებით კოალიცია გახდა მეტ უფრო კოალიციური გულისხმობ იმას რომ მასში ამ კოალიციურ მართლობაში აღმასრულებელ ხელისუფლებაში კოალიციურმა პარტნიორმა ერთ-ერთმა რესპუბლიკურმა პარტიამ აიღო უფრო მეტი პასუხისმგებლობა რომ წარმოადგენილიყოს უკვე აღმასრულებელ შტოში უფრო მეტი წარმომადგენლობით რამდენიმე 2 მეტი მინისტრით ასე ვთქვათ ეს არის ერთგვარი გზავნილი და მესიჯი ჩვენი ამ ადრინდელი განცხადებების და ახლაც გავაგრძელებთ ამაზე მუშაობას რომ კოალიცია გახდა უფრო კოალიციური კოალიციო პარტნიორებმა აიღონ პასუხისმგებლობა სხვადასხვა სფეროში, სხვადასხვა მიმართულებაში. ეს რა თქმა უნდა არის მომავლის საკითხიც. ჩვენ ამ ერთინაბიჯი გადავდგით წინ. საჭიროა რომ ეს შეუგცევადი პროცესი იყოს და ვილაპარაკოთ სტრუქტურირებაზე, მოდერნიზებაზე უფრო კოალიციის, კოალიციურ შეთანხმებაზე, რაც აუცილებელია. ნებისმიერი კოალიციის წარმატებისთვის და ეფექტურობისთვის. ბახსოვს რესპუბლიკურმა პარტიამ რამდენიმე თვის წინ გამოაქვეყნა ჯერ კიდევ წერილი, სადაც საუბარი იყო ახალი ტიპის კოალიციაზე და კოალიციური შეთანხმების აუცილებლობებზე. კი, რა თქმა უნდა, ამაზე საუბარი კოალიციაში ყოველთვის იყო, კოალიციის შექმნის დღიდან. იყო მცდელობები რომ მიგვეღწია შეთანხმებებისთვის, კოალიციურ შეთანხმებას, რაც ევროპულ კოალიციებს ახასიათებს, მაგრამ უამრავი სხვა გამოწვევა იყო და შეიძლება ეს საკითხი ასე ვთქვათ გადაიდო ცოტა ხნით, მაგრამ რესპუბლიკანებმა მათ სწორედ ამ ჩვენი განცხადებებით ოქტომბერში ვთქვათ მოვითხოვეთ უფრო დაჩქარება ამ პროცესში, ხედავდით რომ კოალიციას სჭირდებოდა მეტი მოდერნიზება და ეფექტურობა, ეს დადასტურდა რამდენიმე მერე მიმდინარე მოვლენებით, მაგრამ დღეს მთავარია რომ აქტიკენ ნაბიჯი გადაიდგა. თუ გახსოვთ პრემიერ-მინისტრის განცხადებაშივე იყო ამაზე ხაზგასმა, შეახსენა საზოგადოებას რომ დღეს ხელისუფლებაში არის კოალიცია, მაგრამ კოალიციური მოლაპარაკებებით და კონსულტაციებით მან მიიღო გადაწყვეტილება რომ მთავრობაში აღმასრულებელ ხელისუფლებაში უფრო მეტი წარმომადგენლობა იყოს პარტნიორი პარტიების. დღეს ჩვენ კოალიციაში ვართ სანდო პარტნიორი ამ ხნის მანძილზე ბევრ საკითხში გამოშორო სანდო პარტნიორები, პასუხისმგებლები პარტნიორები და ვფიქრობ ეს არის კოალიციის გაძლიერება, როდესაც პრემიერ-მინისტრი, კოალიციის ლიდერი იღებს გადაწყვეტილებას, რომ მეტი რესპუბლიკელი იყოს მთავრობაში. მე ამაში განსაკუთრებულს ესეც ვერაფერს ვერ ვხედავ, რომ რაღაცა მოხდა. აქამდე იყო მაგალითად თავისუფალი დემოკრატების მხრიდან უფრო მეტი მინისტრი, დღეს არის 3 რესპუბლიკელი მთავრობაში. მე ამას უფრო უყურებ როგორც პროცესს. აქეთკენ უნდა წავიდეს კოალიცია, უნდა იყოს მეტი კოალიციურობა, უფრო მეტი შეთანხმება, არა მხოლოდ ცენტრალურ დონეზე, უნდა ვილაპარაკოთ ადგილობრივ დონეზეც. დღეს გვაქვს ერთგვარი კოალიციურობა, ხომ მრავალპარტიულია დღეს საკრებულო და არ არის მარტო ერთი პარტია და ერთი ოპოზიცია, როგორც ჰქონდა რამდენიმე წლის წინ სამწუხაროდ. ამიტომ ეს არის ერთგვარი პროგრესი კოალიციურობისგან და დარწმუნებული ვარ, რომ ეს გზავნილი ჩვენი პარტნიორებისთვის, მეგობრებისთვის, დასავლელი მეგობრებისთვის, რომ უფრო კოალიციურები გავხდეთ, უფრო მეტ წინ უფრო პროგრესირებადი პროცესი იქნება და შეუქცოვად ვილაპარაკებთ უკვე უკეთეს სტრუქტურირებას პროცესი რომელიც რომლის შედეგადაც ყოველ შემთხვევაში ამ წუთისთვის რესპუბლიკური პარტიის პოზიციები თითქმის ყველა ექსპერტის შეფასებით ძალიან გაძლიერდა. ანუ გულისხმობ რას, რომ თუ დაუშვათ ადრე იყო რესპუბლიკური პარტია უფრო მძლავრად წარმოდგენილი პარლამენტში და ის არ იყო ასე მძლავრად წარმოდგენილი აღმასრულებელ ხელისუფლებაში, დღეს ის დარჩა ისე მძლავრად წარმოდგენილი პარლამენტში და ასევე უკვე წარმოდგენილია ძლავრად აღმასრულებელ ხელისუფლებაშიც. ამას ანალიტიკოსების ნაწილი, ალბათ ვფიქრობ საზოგადოების დიდი ნაწილიც, ბუნებრივია აფასებს რესპუბლიკური პარტიის სერიოზულ წარმატებად
მე ვფიქრობ, რომ და მისი პოზიციების გაძლიერებას შედარებით თუნდაც 2012-2013 წლებთან შედარებით. მე ვფიქრობ, რომ კოალიციაში რესპუბლიკურ პარტიას ყოველთვის ჰქონდა თავისი როლი, ადგილი და ძალაც, ისევ როგორც სხვა პარტიებს, მაგრამ ამჯერად ვლაპარაკობთ რესპუბლიკურ პარტიაზე, როგორც რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, მას ყოველთვის ჰქონდა როლი და ადგილი და მე ვფიქრობ, რომ არ იყო კარგი, რომ რესპუბლიკური პარტია არ იყო უფრო მძლავრად მაგალითად წარმოდგენილი აღმასრულებელ ხელისუფლებაში. ჩვენ ვიყავით უფრო მეტი პასუხისმგებლობით საკანონმდებლო ორგანოში, დღეს დანაკლისი გვაქვს, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ორგანოში ჩვენი წარმომადგენლები, იმიტომ რომ ორი ლიდერი ტოვებს საკანონმდებლო ორგანოს, რაოდენობრივად ნაკლები ვიქნებით. ხარისხობრივათაც, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეს არაისახება, ჩვენ იმედი მაქვს, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ საკანონმდებლო მუშაობაზე ეს არაისახება. ესე მაგრამ მეორეს მხრივ გაძლიერდით აღმასრულებელ ხელისუფლებაში. მე ვფიქრობ, ეს არ არის იმაზე ლაპარაკო, რომ რესპუბლიკური პარტია გაძლიერდა კოალიციაში. მე მგონი, იმასაც უნდა გაუსვათ ხაზი უფრო მეტად, რომ კოალიცია გაძლიერდა იმით, რომ რესპუბლიკელებმა მეტი პასუხისმგებლობა აიღეს აღმასრულებელ ხელისუფლებაში. ჩვენი ამ მთელი ხნის მანძილზე, რაც კოალიციაში ვართ, ერთად თანამშრომლობთ, ერთად ვიღებთ გადაწყვეტილებას, პოლიტიკური საბჭო არის მართველი ორგანო დღეს კოალიციური გადაწყვეტილებების და პოლიტიკური გადაწყვეტილებების, იქ ყველა პარტია თანაბრად არის წარმოდგენილი, როგორც იცით, არის პრემიერი, არის პარტიის ყველა პარტიისგან პარტიის ორი წარმომადგენელი, ჩვენ კოალიციურად ვიღებთ გადაწყვეტილებებს კოალიციური საბჭოს მეშვეობით. მაგრამ ჩვენი ანუ ჩვენი პოზიციები კოალიციაში იყო ესეთ, ხომ მუშაობთ ამდენხანი ერთად. ამ მუშაობამ აჩვენა, რომ კარგი იქნებოდა ეს გააძლიერებდა კოალიციას, თუ მეტი რესპუბლიკელი იქნებოდა აღმასრულებელ ორგანოში. ეს გადაწყვეტება მიიღო პრემიერმა კონსულტაციების საფუძველზე, ისე როგორც რესპუბლიკურ პარტიასთან, ასევე სხვა პარტნიორებთან და ერთობლივად გადავწყვეტეთ, რომ ორი რესპუბლიკელი იყოს დღეს აღმასრულებელ ხელისუფლებაში. არამხოლოდ რესპუბლიკელები ვთვლით ამას, როგორც აღვიქვამდა ამას, როგორც კოალიციის წარმატებას, პარტიის წარმატებას, არამედ ჩვენი პარტნიორებიც, რომლებიც ხედავენ, რომ ჩვენ ვართ პასუხისმგებლიანი სანდო პარტნიორი და კარგი იქნება, თუ ჩვენს რესურს, კვალიფიკაციას, ენერგიას, პოლიტიკურ წარმატებას, რაც აქამდე გქონია რესპუბლიკურ ლიდერებს, თინეხი და შელს და გიგლაგულაშოს, ეხა უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებას მოვახართ. მე მგონი, ესე ხედავს ამას ჩვენი კოალიციური პარტნიორების წარმომადგენლები. გასაგებია. და აი ამ გადაწყვეტილებას შეეხეთ და გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით არაერთი კითხვა დაისვა უკვე საზოგადოებაში და არ შემიძლია ეს კითხვები თუნდაც გაკვრით მაინც არ აღნიშნო, რომ ჩვენ საუბარი, ასე ვთქვათ, რომ ჩვენმა საუბარმა მოიცვას ყველა ის შეძლებს დაგვარად ყველა ის თემა, რაზეც იყო საუბარი ამ დღეების განმავლობაში რესპუბლიკელების შესახებ და ზოგადად მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. გადაწყვეტილება იქნა მიღებული კოალიციურად, თუმცა ჩვენ თუ გადავავლებთ თვალს იგივე პრესას ან ელექტრონულ მედიას, აქ ძალიან ბევრი ვარაუდი გამოითქვა იმასთან დაკავშირებით, რომ რესპუბლიკელებმა მოთ ასე ვთქვათ, ამ ყველაზე ხშირად ეს შეფასება გვესმოდა, ძალიან სარფიანად ივაჭრეს. ანუ მათ თავიანთი ლოიალობის სანაცვლოდ, ასე ვთქვათ, უბრალოდ დააყენეს საკითხი, რომ მათ ჭირდებოდათ მეტი, უფრო გაძლიერება, უფრო ფართო წარმომადგენლობითობა აღმასრულებელ ხელისუფლებაში. ეს კითხვები არსებობს საზოგადოებაში და ალბათ ძალიან საინტერესო იქნება თავად რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერის აზრი და შეფასება აი ამ მოსაზრების, თუ ეჭვის, თუ ვარაუდის, არ ვიცი, დავარქვათ როგორც უფრო მოსახერხებელია, მაგრამ ეს კითხვა არსებობს. თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენი პარტიის წარმომადგენლების გადანაცვლება, ასე ვთქვათ, აღმასრულებელ ხელისუფლებაში და უკვე სამი მინისტრი აღმასრულებელ ხელისუფლებაში არის პარტიის გაძლიერება, ისე როგორც კოალიციის გაძლიერება. ვეთანხმები ამ თეზის, რა თქმა უნდა, კოალიცია ძლიერდება იმით, დარწმუნებული ვარ, რომ რესპუბლიკელები, ორი წარმატებული პოლიტიკოსი, თინეხი და შელი და გიგლაგულაშვილი, რესპუბლიკელები არიან დღეს აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არის რისკიც რესპუბლიკური პარტიის, ზოგადად პარტიისთვის, როდესაც ამ ხელა პასუხისმგებლობას იღებ. რა თქმა უნდა, მეტი პასუხისმგებლობა ნიშნავს მეტ ენერგიას, მეტ მუშაობას კოალიციაში და არ არის ეს მხოლოდ ის, რომ პორტფელები აქვს რესპუბლიკურ პარტიას. ნებისმიერი მინისტრის გადაწყვეტილება, კოალიციური ნაბიჯები, პოლიტიკური გადაწყვეტილებები არის მთელი კოალიციის პასუხისმგებლობა და თითოეული მინისტრის და მინისტრ კაბინეტის წევრის პასუხისმგებლობა. ამიტომ ეს ამაზე მხოლოდ ხაზის გასმა, რომ გაძლიერდა რესპუბლიკური პარტია, კი, გაძლიერდა პარტია, ისევ როგორც მთლიანად კოალიცია, იმიტომ რომ მას შეემატა ძალიან წარმატებული ორი პოლიტიკოსი აღმასრულებელ ხელისუფლებაში. მეორის მხრივ
ვიღებთ ძალიან დიდ რისკს. დღეს ბევრი გამოწვევის წინაშე დგას ქვეყანა და აღმასრულებელ ხელისუფლებაში მეტი პასუხისმგებლობის აღება უკავშირდება რა თქმა უნდა რისკს, მეტ გამოწვევას და მას სჭირდება მეტი ენერგია. ანუ რესპუბლიკური პარტია ამერიდან უფრო იქნება, ასე ვთქვათ, გამზიარებელი იმ წარმატებების თუ წარუმატებლობების სავარაუდოდ. მე ვფიქრობ, რომ ყველა აღმასრულებელ ხელისუფლებას აქვს და ექნება. კი, მე ვფიქრობ, რომ ყველა პარტნიორი კოალიციაში ამ პასუხისმგებლობას იზიარებდა. ყველა გამოწვევა იყო კოალიციის გამოწვევა და ყველა პარტიის გამოწვევა, ყველა წარმატება იყო ჩვენი წარმატება თითოეულ კოალიციურ კოალიციაში ყველა პარტნიორის, ისევე როგორც პრობლემა ან არასწორად გადადგმული ნაბიჯი. ეს ასე იყო, მაგრამ რა თქმა უნდა, აღიქმებოდა, როცა საუბრობ აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, უფრო მეტი პასუხისმგებლობა, ასე ვთქვათ, არა კონკრეტულად რომელიმე პარტიას, არამედ მთლიან კოალიციას. როცა უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებაში არის რესპუბლიკელი თინახიდაშელი, რესპუბლიკელი გიგულაშვილი. ანუ კონკრეტული სამინისტროების მუშაობაზე შეიძლება დადგეს დაუშვათ საზოგადოებას კითხვები გაუჩნდეს კონკრეტული ინდივიდების და კონკრეტული პარტიების მიმართ. იმიტომ რომ ჩვენმა მომრჩეველმა საზოგადოებამ მათ ზუსტად იციან რესპუბლიკური პარტიის ფასეულებები, პრინციპები რა არის, რა მიმართულებები არის რესპუბლიკული პარტიისთვის სწორი, რას ეფუძნება მისი იდეოლოგია, ეს ყველაფერი იცის ჩვენ, მაგრამ ჩვენ ხო არ ვართ გუშინ შექმნილი პარტია. 37 წელს გავხდებით 21 მაისს, ძალიან მალე. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა, ჩვენი ისტორია, ჩვენი გამოცდილება. რა თქმა უნდა, მეტი პასუხისმგებლობა ამორჩეველთან, იმიტომ რომ ამდენი ხნის მანძილზე ყოველთვის ვიყავით თანმიმდევრული, პრინციპული, არასდროს არ გვიხალათია ჩვენს პრინციპებზე. რა თქმა უნდა, ასეთ ვითარებაში ჩვენ ამორჩეველთან ზუსტად იცის, რას უნდა ელოდოს თინახიდაშვილისგან, გიგლაგულაშვილისგან და პატა ზაქარიაშვილისგან აღმასრულებელ ხელისუფლებას. ჩვენ ჩვენი ცვლილი უნდა შევიტანოთ. ძალიან საინტერესო კითხვაა და მე მინდა ამაზე საგანგებოდ შევჩერდეთ, რას უნდა ველოდოთ პირველ რიგში თქვენ, რას ელოდებით და საზოგადოება რას უნდა და შეიძლება ელოდოს ახალი მინისტრებისგან. მაგრამ მანამდე მინდა ერთ საკითხსაც შევეხოთ. პრეზიდენტის ასე თქვა გადაწყვეტილება, ამანაც ძალიან ბევრი კითხვა გააჩინა საზოგადოებაში. პირველი კითხვები უკავშირდება ფორმალურ ნაწილს, საერთოდ დღეს არასაპარლამენტო პარტიების ნაწილმა განაცხადა, ისიც განაცხადა, რომ საერთოდ არაკონსტიტუციურია პრემიერის გადაწყვეტილება პარლამენტის დობის გამოცხადებამდე მინისტრების დამტკიცებასთან დაკავშირებით. თუმცა ეს ფორმალური ნაწილი ალბათ ნაკლებად საინტერესოა პოლიტიკურ კონტექსში, გაცილებით საინტერესოა თავად გადაწყვეტილების პოლიტიკური შინაარსი, გადაწყვეტილების რომელიც პრეზიდენტმა მიიღო. თქვენ როგორ ფიქრობთ, აქ არის რამდენიმე შეფასება, ისევ ანალიტიკოსების, ასე თქვა, თუ დავესესხებით, დაწყებული იქიდან, რომ არსებობს რაღაც შეფარული თუ ღია კონფლიქტი პრეზიდენტსა და ამ შემთხვევაში პრემიერს მეორე ვერსიით თინახიდაშელს შორის, მეორე ვერსიით უბრალოდ პრეზიდენტმა, ასე ვთქვათ, მართლაც უბრალოდ დაიბნა პრეზიდენტი და მოეჩვენა ან ჩათვალა, რომ ძალიან სწრაფად ვითარდება მოვლენები და ეს საზოგადოებაში ქმნის გაურკვევლობას, თუნდაც იგივე კანტონ თინახიდაშელთან დაკავშირებით, როდესაც საზოგადოებას არელოდა აშკარად ჯერ თავდაცვის მინისტრის შეცვლას და შემდეგ უკვე იმას, რომ პარლამენტის ერთ-ერთი აქტიური წევრი გახდებოდა თავდაცვის მინისტრი. თან ქალბატონი, ეს კითხვებიც არსებობს. ამიტომ პრეზიდენტის გადაწყვეტილებების ლოგიკას როგორ ხედავთ და როგორ ხსნით? რა თქმა უნდა, პროცედურული საკითხები ძალიან მნიშვნელოვანია. ამ კუთხით ბევრი ეჭვი გაჩნდა, ბევრი ვერსია იყო და ვარაუდი, მაგრამ არაერთხელ განიმარტა, განსაკუთრებით იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის მხრიდან ვახტანგ ხმალაძემ განმარტა, ძალიან დეტალურად, სკრუპულოზურად ახსნა რა პროცესები არის დღეს კონსტიტუციის თვალსაზრისით. რამდენიმე წუთის წინ კონსტიტუციის ავტორიც იგივე პოზიციაზე თავდაცვის დემეტრაშვილი, რომელიც ეს კონსტიტუცია პარლამენტის თავმჯდომარეობა ძალიან ისე სკრუპულოზურად ასევე აგვიხსნა რა პროცესები და პროცედურები. მე არ მოყვები ახლა ამ პროცედურებს, ვერ არ ვისაუბრებ, ამაზე არ დავხარჯავთ დროს, მაგრამ ის რომ დღეს საქართველოს ყავს მთავრობა, ყავს მთავრობა, რომელსაც ჭირდება დობის გამოცხადება უკვე პარლამენტში. მე გამიჭირდება პრეზიდენტის მოტივაციაზე ლაპარაკი, მოტივებზე ლაპარაკი, რატომ გადადო მან ერთი კვირი, თუმცა მისი გაჟღერებული და საჯაროდ ნათქვამი საფუძველი იყო რომ ყველაფერი ნაჩქარევად ვითარდება. ეს იყო ძირითადი მოტივი. განსაკუთრებით მან ხაზი გაუსვა ორ მომენტს. პირველი რომ
თავიდან გვახსოვს რომ პრემიერი როდესაც გამოვიდა და განაცხადა რომ იგი წარადგენს ხვალ მეორე დღეს წარადგენდა მინისტრებს, მან დააკონკრეტა საგანგებოდ რომ მხოლოდ ორ ახალ მინისტრს წარადგენდა იმ მინისტრებს, რომელთა თანამდებობებიც იმ წუთისთვის იყო ვაკანტური. თუმცა შემდეგ როგორც გვახსოვს შეიცვალა სიტუაცია, თუ არ ვცდები დაგეგმილი ბრიფინგიც გადაიდო ერთი დღით და შემდეგ უკვე საზოგადოებამ შეიტყო რომ არა ორი, არამედ სამი მინისტრი შეიცვლებოდა და რაც თავარია შეიცვლებოდა თავდაცვის მინისტრი, რომელიც ალბათ ანალიტიკოსების უმრავლესობის აზრითაც ერთ-ერთი სისტემა წარმოქმნელი მინისტრია, ანუ ძალიან ძლიერ პოლიტიკურ ფიგურად ითვლება ტრადიციულად ნებისმიერ სახელმწიფოში. ამაზე გააკეთა პრეზიდენტმა აქცენტი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ დარჩა პრეზიდენტს და შეიძლება საზოგადოების ნაწილს შთაბეჭდილება, რომ რაღაც ძალიან ფორს-მაჟორულ სიტუაციაში და ასე ვთქვათ, გაუგებარ ატმოსფეროში მოხდა ამ გადაწყვეტილებების მიღება? კი, პრეზიდენტმა ხაზე გაუსვა საჯაროდ სწორედ ეს თქვა მოტივად, რომ ძალიან ნაჩქარევად მიდის ეს პროცესი და ჩემთვის გაუგებარია ორი მინისტრი გაშხერდა და შემდეგ სამი მინისტრი შეიცვალა, ეს დაასახელა ძირითად მიზეზებად და უფრო მეტი ითათბირა, თუ ერთი კვირა მიცა ამასრულებელ ხელისუფლებას. ეს რა თქმა უნდა მისი კონსტიტუციური უფლებაა, მას რა თქმა უნდა შეეძლო და მიიღო ესეთი გადაწყვეტილება და ნორმალურია, მას ან მიცა ამასრულებელ ხელისუფლებას კოალიციას მეტი მსჯელობის საშუალება. პირველი მიზეზი, რაც დაასახელა, რატო ხდება ასე სასწრაფოდ ჯერ ორი მინისტრის გაცხადება და შემდეგ სამი მინისტრი, ესეც მე მგონი რომ ამაზე მსჯელობა ცოტა გაზვიადებულია, იმიტომ რომ ეს იყო პოლიტიკური პროცესი. ფაქტია, რომ ორი ვაკანსია გაჩნდა და პრემიერი დაანონსებდა, რომ ორი მინისტრი იცლება, მაგრამ ამ დაანონსების პროცესში გრძელდებოდა კოალიციური მოლაპარაკებები. ნაჩქარევად და სწრაფად მიღებული გადაწყვეტილება კი არა, მე პირიქით ვფიქრობ, ამ ვითარებაში, ამ ოპერატიულ ვითარებაში ის, რომ ხუთმა პარტიამ პრემიერთან ერთად მოახერხა ასეთ მცირე დროში, მოკლე დროში შეთანხმებულიყო, მიიღო გადაწყვეტილება კანდიდატურებზე, მე ვფიქრობ, პირიქით ეს არის კოალიციის წარმატება. ეს ნიშნავს, რომ კოალიცია შეუძლია ესეთ კრიზისულ ოპერატიულ ვითარებაში სწრაფად მიიღოს გადაწყვეტილებები. მე ვფიქრობ, ეს პირიქით დადებითი მომენტია ამ კოალიციის მუშაობაში. პროცესი იყო მოლაპარაკებების, ჯერ გაცხადდა ბუნებრივია, იმიტომ რომ აუცილებლობა შეიძლება ასეთი კითხვაც დავსვათ, რატომ გამოიტანა მაშინ პრემიერმა, ასე ვთქვათ, გააცნო საზოგადოებას ინფორმაცია მანამ, სანამ დასრულდებოდა ეს პროცესი? ანუ პრემიერი თავიდან გამოვიდა და თქვა, რომ ეს პროცესი ხო არა, რაღაც 24 საათიანი პროცესი ხო, რაღაცა მოლაპარაკებებია, დაიწყო მოლაპარაკებები, მას ვალდებულება ჰქონდა, რომ ორი მინისტრი დაესახელებინა და ვაკანტურად ვერ დატოვებდა ამ თანამდებობას, ამიტომ ეს გაცხადებული იყო, რომ ორი მინისტრი შეიცვლება. ამ პერიოდში, როცა განახლდა მოლაპარაკებები და გრძელდებოდა მოლაპარაკები, გაჩნდა შესაძლებლობა, რადგან დობა ცხადდება, რადგან ახალი შემადგენლობა შესაძლებელია შევთავაზოთ პარლამენტს, ხო არ გვეფიქრა სხვა კანდიდატურებზე. მე თავად პირადად ამ მოლაპარაკებებში ჩართული არ ვიყავი. იცით, ალბათ ამ პერიოდში პარლამენტარები იყვნენ ქუთაისში, ძირითადად ყველანი თითქმის. პოლიტიკური საბჭოს ერთადი შემადგენლობა იყო ქუთაისში, პარტიის ფრაქციის ლიდერები არიან, პარტიის წარმომადგენლები იყვნენ ქუთაისში და მათ იმსჯელეს ამაზე, მათ ჰქონდათ კონტაქტი პირდაპირ პრემიერთან. მე თავად ჩემთან პარტიაში, ჩემს რესპუბლიკურ პარტიაში ვსჯელობდი ამ საკითხებს და მეც ჩემი პარტიის წევრებთან ერთად ვიყავი, როცა გაჩნდა ეს შესაძლებლობა, რომ პარტიაში გვემსჯელა, რომ აი ესეთი ვითარება არის, ესეთი შესაძლებლობა არის თინას კანდიდატურაზე და გიგლას კანდიდატურაზე, რა თქმა უნდა, პარტიას უნდა მიიღო გადაწყვეტილება. კი, თუ არა, რა თქმა უნდა, როცა საუბარია მაგალითად საარჩევნო სიაზე, ვინ იქნება მინისტრი, ვინცაც წარმოადგენს პარტიას, ეს გადაწყვეტილება პარტია უნდა მიიღოს და პარტიის შიგნით ჰქონდა ჩვენ ამას ჯელობს, საპარლამენტო ფრაქციასთან ერთად ვიყავი მეც ქუთაისში და ჩვენ ვჯელობდით ამაზე, ვინ ყოფილიყო, მოგწონდა თუ არ მოგწონდა ეს ვერსია, მაგალითად თინა ხიდაშელი ყოფილა თავდაცვის მინისტრი და გიგლა გულაშვილი გარემოსდაცვის მინისტრი, მაგრამ თავარი გადაწყვეტილება მიიღო კოალიციამ მსჯელობის საფუძველზე. გვინდოდა თუ არა გამოგვეყენებინა კოალიციას ამ შექმნილ ვითარებაში კიდევ ერთი შესაძლებლობა, რომ შეგვეცალა თავდაცვის მინისტრი. ეს გადაწყვეტილება მიიღო პრემიერმა და მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ კოალიციური გადაწყვეტილებით, კოალიციური დისკუსიის საფუძველზე თუ კომუნიკაციის შედეგად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ სამი მინისტრის ცვლილება შევთავაზოთ პარლამენტს და საზოგადოებას მინისტრთა კაბინეტში. გასაგებია, ჩვენ იმდენი ვისაუბრეთ იმ ხშირად დასმულ კითხვებზე, რომ მე ვფიქრობ, ცოტა დრო გრჩება იმისთვის, რომ ვისაუბროთ გეგმებზე და იმაზე, თუ რას უნდა ველოდოთ უკვე ახალი მინისტრებისგან. მე ვფიქრობ, ეს საკითხი არ და ყველაზე საინტერესოა. თავდაცვის მინისტრი. მაგრამ მათთან დასასმელი კითხვებია უფრო, ალბათ. რასაკვირველია, თუმცა ზოგადად, ალბათ, ზოგადი პოლიტიკური შეფასება, რას უნდა ველოდოთ რესპუბლიკელი მინისტრისგან, რას უნდა ველოდოთ თინა ხიდაშელისგან კონკრეტულად, ხოთა შორის, პრეზიდენტმა ისიც
ასე თქვა ერთგვარი რიტორიკული კითხვის სახით გამოიტანა საზოგადოების წინაშე, რომ მან ვერ გაიგო რა სიხშირით უნდა ვცვალოთ თავდაცვის მინისტრები. ამასთან დაკავშირებითაც გაჩნდა კითხვები სამხედრო ექსპერტების მხრიდან, მათ შორის რომ ხომ არ ვცვლით ჩვენ ძალიან სწრაფად თავდაცვის მინისტრებს და თუ ვცვლით რატომ. გიორგი ვოლსკის ციტატას მოვიყვან ისევ, რომ მან თქვა, რომ თავდაცვის სამინისტროს აკლია საგარეო პოლიტიკური კომპონენტი და უბრალოდ კარგი, ხო, უბრალოდ უკეთესი იქნებოდა თუ გამოიკვეთებოდა მეტი საგარეო პოლიტიკური ხედვა, განსაკუთრებით იმ პერიოდში, როცა ასე აქტიურად საუბრობთ ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე. პრემიერის მოტივების ერთ-ერთი ძირითადი მოტივი პრემიერის გადაწყვეტილების სწორედ ეს იქნებოდა, რომ მეტი საერთაშორისო კომპონენტის შემოტანა თავდაცვის სამინისტროში, რის უზრუნველყოფისთვისაც მე ვფიქრობ, რომ თინა ხედაშერის კანდიდატად. და უნდა ვივარაუდოთ თუ არა ამ ფონზე, რომ იგივე ინტეგრაციის პროცესი ახალ ფაზაში შედის, ან შევა, ან დაჩქარდება, ან რაღაც კომპონენტი გახდება უფრო აქტიური. ალბათ, ახლა ამაზე ვერ ვისაუბრეთ და ვერ დავიწყებთ ამაზე ვარაუდს, მაგრამ თინა აღნიშნა დღეს თუ გუშინა თუ არ ვცდები, რომ უფრო ინტენსიური გახდება სწორედ ამ მართულებით მუშაობა მის მინისტრობის პერიოდში. ის ხას უსვამს რამდენიმე მის გამოსვლაში, ხაზე გაუსვა, რომ მინდეჯანზე იყო კარგი მინისტრი და მისი მინისტრობის პირობებში ალბათ უფრო ენერგიულად და უფრო ეფექტურად მოხდება სწორედ იმ მიმართულებების გაძლიერება, რა მიმართულებებიც არსებობდა და რა მიმართულებებსაც მუშაობდა თავდაცვის სამინისტრო. უფრო ამას უნდა ველოდოთ, უფრო ეფექტურობ, უფრო აქტიურ საგარეო შემადგენელ თავდაცვის სამინისტროში. ესა იქნებოდა, ფიქრობ, ერთ-ერთი მოტივი იქნებოდა პრემიერის გადაწყვეტილებისთვის. გასაგებია, მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგეხადოთ მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო და გულახდილი საუბრისთვის. მე შეგახსენებთ, რომ ქავტორი ხათუნა სამნიძე იყო დღეს ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი, დარჩით მეორე ახსე არ გადართო.